Cadam tot etapze gădădi să aibă dam solis candidate bizarce vis procesim. Survelebs dres politicul cu pebi parlamentii șeftune namisșem de gunda moctes nominireba. Șeftres harski de astrebia Ivanișulis gundi romlisuiseț opoziții de samocaloco sectoris rceulebi miurebelia. Ehmarebatuare sa surveli candidatis gauana și oțnebas opoziții nazili. Des parlamentii dres discuții se ajutim tavari temaico. Sanam politicuri jgupebi sabolo, gadatskotile basmii gabenda mat favorit candidateps da sahaleben manamde, sahalho damtsolobis surveleptan audiencia gamartes, konkursi monatsile pirebi kanumdeblebis shekitqobs 2 saatis ganmavlobashi pasukhobtnen. Ყველა კითხვაზე პასუხი, რომელიც შეიძლება ჰქონდეთ პოლიტიკოსებს მაქვს, ყველა კითხვაზე, რომელიც საზოგადოება შეიძლება ჰქონდეს მაქვს, ამაზე პასუხი და ბუნებრივია ჩემი განვლილი საქმიანობა მარტო ერთ რამესთან არის დაკავშირებული ადამიანის უფლებებთან. კეთილსინდისიერი, გულწრფელი დეპუტატები ერთადერთ რამეზე უნდა ფიქრობდნენ, შეთანხმდნენ ღირსეულ კანდიდატზე და ეს პროცესი სხვა არა ლეგიტიმური დისკუსიის პლატფორმად არ გადააქციონ. წინა დღეებში რა განცხადებებიც მოვისმინე ქართული ოსნების დეპუტატების ქვედან, ეს განცხადება კომპრომისისთვის მზად არიან, მაგრამ რას ეძახიან ისინი კომპრომის და რა ტიპის კომპრომისზე წავლენ, ეს უკვე სხვა საკითხია. Იქნება თუ არა კონსენსუსი პარლამენტში, საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი მხარს იმ კანდიდატებს უჭერს, რომელთა მიმართაც მესამე სექტორს მაღალი ნდობა აქვს, თუმცა ამ კანდიდატების მიმართ მმართველი პარტია ნეგატიურადაა განწყობილი. მიუხედავად მათი განწყობებისა, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება მხარეებს მაინც მოუწევთ, რადგან ქვეყნის ახალ სახალხო დამცველს ქართული ოცნება ოპოზიციის ხმების გარეშე ვერ აირჩევს და პირიქით. Ერთ-ერთი პუნქტი სახალხო დამცველი დამოუკიდებელი ქვეყნისთვის არის კანდიდატის სტატუსის წინაპირობა, ამიტომ ხარს დაუჭერთ ზუსტად იმ ადამიანებს, ვინც წარმოადგინა არასამთავრობო ორგანიზაციებმა. Და ასევე ძალიან ნიშანდობლივია ის, რომ ქართული ოცნებას არ გამოუვა არავითარი ობსტრუქცია და დესტრუქცია მოუწყოს დამოუკიდებელი სახალხო დამცველის კანდიდატის არჩევას. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაიძულებს ახლა პროცედურა, კანონი, რომ შევთანხმდეთ და შეთანხმება არის პოლიტიკური ნება ორივე მხარეს, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის. ოპოზიცია მზადო არ თვისაუბროთ კანდიდატებზე, სწორედ ამიტომ ჩვენ მხარე დაუჭერთ იმ პროცედურას, მიუხედავად იმისა, რომ არ იყოს სრულფასოვანი, რომელიც შემოგვთავაზა ქართულ მოწმემამ, ახლა გვაქვს ქულები, გვაქვს ინფორმაცია, გვაქვს კომისია, რომელმაც იმუშავა და ამის მიხედვით უნდა კეთილი უნდა ინიმოს ქართულ მოწმემამ და საკუთარი პროცედურის შესაბამისად ახლა უკვე შეუთანხმდეს ოპოზიციას და შევთანხმდეთ კანდიდატზე. Თუ ოცნება არჩევანს საერთოდ არ გააკეთებს და პროცესს ჩააგდებს, ასეთ შემთხვევაში ომბუდსმენის მოვალეობას მისი პირველი მოადგილე შეასრულებს. Რას აპირებს მმართველი გუნდი? ეს საბოლოოდ ალბათ კენჭისყრის დღეს გამოჩნდება. მანამდე ერთი რამ ნათელია: ოცნება პროცესის და ცალკეული კანდიდატების დისკრედიტაციას ცდილობს. მმართველი გუნდი არ მივიდა არც დღევანდელ შეხვედრაზე არგუმენტით, რომ კანდიდატებს არ ასახელებენ და შესაბამისად კომიტეტებამდე არც მათ ინდივიდუალურ მოსმენას აპირებენ. Ვეცდებით და ყველანაირად ხელს შეუწყობთ, რომ პოლიტიკური შეთანხმება შედგეს. Თუმცა ეს პოლიტიკური შეთანხმება ვერ შეიძლება გამოიხატებოდეს იმაში, ნაბადგეთ ასე ნათქვამისთვის, ვერ შეიძლება გამოიხატებოდეს იმაში, რაც ჩანაფიქრი შეიძლება ქონდეს ოპოზიციაში გარკვეულ ძალებს, რომ ხელისუფლება დატოვონ ერთი არჩევანი სამარა, მათი გადაწყვეტილები სამარა. შევხედოთ, ვიზე შეიძლება მოხდეს შეთანხმება. ოპოზიციის მხრიდან რომელი პოლიტიკური ჯგუფი უფრო მეტად უჭერს რომელიმე კონკრეტულ კანდიდატს, გარს ამას მახავ. Мне დაუსწრებით და ვინც შეთანხმებადი კანდიდატია დავილაპარაკეთ იმაზე. ხელისუფლება რომ სახალხო დამცველის ინსტიტუტის ხელში ჩაგდებას შეეცდება, ამაზე ღიად მათი პოლიტიკური ოპონენტები საუბრობენ, თუმცა ამისთვის ოცნებას საკმარისი ხმები არ აქვს. ამიტომ ოპოზიციას გაუჩნდა განცდა, რომ პარტია მოქალაქეების გადაწყვეტილება 19 კანდიდატის დასახელებასთან დაკავშირებით ოცნების თამაში იყო, იმ გათვლით, რომ 19 კაცში მეტია რისკი ხელისუფლებისთვის სასურველი კანდიდატი იყოს. Სიმართლე გითხრათ, არ ვიცი ვინ მოიაზრებო ქართული ოცნების კანდიდატად სახალხო დამცველებს შორის. ჩვენ მე და ლევან იოსელიანის ხმა არ ექნება არავითარ შემთხვევაში, არ და 90 ხმა. და დანარჩენი ახლა ზოგიერთი ოპოზიციონერი, როგორც ჩანს, იმით არის შეშინებული, რომ ეშინია თავისი პარტიის იმაში არ არის წევრებში დარწმუნებული, რომ ჩუმად არ მისცენ იმათ მახმათოლ. მე და ლევანი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ოცნების კანდიდატი ჩვენგან არანაირი ხარდაჭერა არ ექნება. Მესამე სექტორმა მათი ფავორიტი კანდიდატები უკვე დაასახელა. ახლა ჯერი პოლიტიკურ სუბიექტებზეა. მოქმედ სახალხო დამცველს ვადა დეკემბრამდე აქვს. იმ შემთხვევაში თუ 90 ხმა ვერცერთმა კანდიდატმა აიღო, ომბუდსმენის მოვალეობას ნინო ლომჯარიას პირველი მოადგილე შეასრულებს.